Dacă pastele ma urubreba, mă șegă să ne tcoi nu urub telecompania, dar roz gata cemas politic izra. Mă gata cemas sau un judan sta politologi, mă alhaz gulașul lui Gahlavar, da cemas tu Maria, geostrategul lui Leobis, institutul directorii, batoni Vahtangoi Saeda, sazgotevul monitoring is centris directorii, batoni Vladimir Beducaze. Batoni Vahtang. Tcoen sakmo titigan sa steliga iaret, siheș. Da, ai rogur, taga mahsorda, te spola peri, raz gaihsenept im aubediti periodidan, romelit sadomazohisturi regimis mamam tavarma, Mihail Saakashvilma, chamua galiba, gdanis ciheshi, da, ra regimi, ora hteboda, rogur hteboda, da, ra shekheba kondot, baton Vladimir. Ie bătut, noi pe care și vitrui, mai bun, ce mi s-a cmes, cu atât s-a cumut snobilia, aram orto, s-a cumut și aram, s-a mis parlus garitați, mi toro, pacturat sau barigo, rome, nihil s-a cumut și scoara pe vermoi pipra, da, am vrala, cu ala hola zimeti didi, s-a racuia, da, nașa uli, rome, ce leba, vidmes moe kero, s-a sarit, ce-a șubat, am ce-a șubat, omienes perioci. Pacturat ce mi s-a cmes, hagis tribunalis, s-a cumut, ganhilus, s-a cumut, imagi, pormaci, aratuci de bar, amet, pacturat, kidevați, ganhilus, da, tau izros. Acțiunea gândirea, pune brevia, tânii cei momenti corom, dâmbrale, arsese bolis, pe sânsa corabis, ceașuva, pune bășer arsese bolis, da, tu arsese bolis, is absolut, ciuat an de cur aliansis, pe sânsa corabis, n-ar fi spida de cauşeş. Cardai mișaru, ikme, ce să mă zic, dâmbrale, sume cauia seve, germanism, să mă iraik, is abuaris, ceașuşi, da, mă îngoni, bătone, malchast, cu enți n-ați dat asupra, is copil, is jalati, da, is pirueli, is aromelit. Poliția, politicul poliției se tihenzoanele, uite, rogioni, chize, mă gândesc să-ți gândesc, iar mi-a apărut ceașul și ucaui, mă pierd atunci când schiți ca tama, zic, tu ar ustevi. Da, când gândesc, nici ești scopsat. Anu, ești sal că s-a oprit tema, mă gram, nu, ești tau nebotul, mi-am dat profesional doneze. Propunând doneze la paracot, ești ca să ghebi. Am iar micuși, să mă mișe truc, cartuli rusă de somi sperioci, ce în ase, poți să mă arțuinot, tau mă arțuit, mi-u ca timisarul, ești terico, s-a conțilier, m-ar mai înțe, se poate să. Mokleva depșim, tu rusul, aseti, chilepsi, profesionale, pite control, profesionale, imisak, ide u promale, u armuhta, damarskava, e gari sagurul. Mi-am avut gurit kivile, tatko unda. Rače heba ușolot, ce mi-a tema, tatko unda, spida politicul rativ absolut, a șeputul, a unde bolunde, tu rusul, Mihail Saakashvili, spida, vezi, tu ca bicar se vops, omelit se sakuat, man, a spida vegana schada, etc. serobizros, rom, esegi. Turme mai s-a iasmir, n-a la parakevi, s-a vagaret, ca s-a NATO structură și ca s-a le-a pro seriozului, a s-a cot tartma, misi regim, misi, helisul lui s-a vider, da, ușet, a car se buli, mitinge bi, da, s-a cot s-a protestu acție bi. Da, pe de vas gamuștem, tu ce mi s-a cot hip, da, pe ganihila, ușor, s-a cot și da, pe deși. Tu uci uti la parakevi, ce mi s-a dat, ce mi s-a cot se ghi bune vreo, are mișobat, hem teho, gaune botau iamas, colas, maram, colas momenti s-a risu, am ruca, colas în ținut perioci, mi-am minte ce mi când se află în copie, uși, acme, momente sa șuleba, mezileva sa șuleba, rom, pierdă, patonul a fost, tu ai mogat, idi maloba, da, patonul a dus, rato, patonul a fost, iho, is, erta de tia damieni, erta de tia damieni, omilis, ca uriat, schatlis, pactul din nișive, cam ocul, ce însuie, cam ocul nebuli, psihi, da, omilis, ca vădă, nati, ca vădă, cam votane, da, cam ocul la Georgian Times, gazeci, te-ai scop irueli, mercali, o să-ți pactul, ca și hepta, în regimis, se cuat sadisturi, kmedebebi, ik mahcerli, asta ușor, ce mi-a amabis momentebi, da, man, baton, haze, ușor, gamohurnam, tlienate, esi, uep, iruali, meut, odi, se cuat dartkom, iar gamohur de boro, baton, haze, se cuat, manam de cipune, prvi, ho, mizan, șeramu, gebuli, sakashvili, se cuat, autoritar regimis, mehotu, ebi smeram, am tablis merik, ideu pro, ik nemuda, am gebuli, mizan, șeramu, gebuli, am smeri, Georgian Times, ideu asta e hura, tu aștebi. Serti momenti, da, mindero, batom ahas, ma duc la gada uhatu, imam atsovise, am dat gamuici, mi-a dat imisor, mi-a Georgian Times, tanam șomel lui Kawi, magram, ce s-a mai sat, mainz, ce s-a mai sat, decigo, s-a mai sat, cum e rulic, ma s-a acțel, imperioci, te imdros. Urete s-a acțel, da, bune vreme, am mers, oșin cu eșim, am avut ce mi-a minat gaudinare, romelic, mașin, na corțial, da. Nu, batom la duze, mi-a bune vreme, vitcuro, batom la doms, ușualot, se cot. Solidarul meu, Hadacera, Otis, Iho, Mișunlovani, da, Misma Hadacera, mi-a pierdut, se scule, asta cu Adamarcina, da, mi-a minte, Gausin, am din episodul, Rocat, Kansa cu trebuie din perioade, pentru că Gates este momentul, Rocat, Ise Vicaui, da, ușat, Sashin, da, Vicaui, Nacemi, Rom, Rogurț, Memit Hres, Auci, Baton, la Dumas, Mingus, Acus, Kursia, Etertma, Sigistanul Șomilma, Rotmis, Kursa, da, o să clepi, dar Mithra,
რომ ოცეგი 23 ისე ვიყავ ნაციმი, გადამაფარეს თეთრი დეტალი, მეთქას რომ მაინც აი ტრუპიაო. პიტარი გადასა ყაჭეიშულმა, ასე ვქოთ, მუხაძეს როგორც ესე ვქოთ, იმ მომენტი იყო და მერე საინც მერე მოვიდა საინტერესო ბრძანება სხვა და შორის. მუხაძეს აღარ რომ გააცოცხლე თურე თქვენ ეს ასე და შეგქონო. ესეთი ბრძანებაც მოვიდა. Ho, da, și să vam zic, ai seti, sunt factul, da, ce chile, au uitat, lucrat, la domnul Naha, mi-au redres, sunt sakanși, sunt gata, mi-au redres, mă știm ce le-a sakanși, la Dutski, șeț, spun, da, mi-au gândit, la domnul Cvermic, nu, tu, mi-au gândit, trebuie de surati, romeli, țari, pkice buleba, regimist, nu am, șadne, dana, șaulisa, regimist, mi-a șadne, dana, șaulisa, trebuie de samcoharot, aris damaluli, scapetul, smigma, pribit să-i dăm la devsta, trebuie de statul lui Sasamartos, trebuie de la Helius, mi-a zis, gata, se surati. Vorbim de kicebuleba, resent kicebuleba, mi-a zis, საერთაშორისო საზოგადოებისათვის. Pentru că mi-i sakme, ulic mogesenzebe, Strasbourg sasamartom uque aigo, anu man uque aigo taushot igive ganhilvaze, dasula komunikatsia, mnishias rom Strasbourg sasamartom quela is tsamis fakti, romelis ushadneni qoshetot konkretuat chems mer da chemi megobrevis miart, man faktot aghiara uque, anu saetsamo aghiara, tsamis fakts konda adgili, tan saubaria raze, batono khos, saubaria ase vkat tsikheshi politikuri mkvelobis organizebis solobaze. Anu uprom dzime is ara kvia. Upro gamzembuli. Ese give donis danashaulia, rogorc ekhla Magnitsky sakme, romelis sakhamsobo departamentma da sva sarch organizeba agebuli ak da dges faktiurat rusets mia gankhorsebuli sanktsias, vot amito gankhorsielda da es uko katsobres tsedan danashauli. Am es donese agiaras faktos razboba, es ro etsodet. Da akina gaumdinari iqo saubari kide rom uko ai rogorc mokhta da ushvat Sergo Tetradis skveloba. Ასე როგორც მამუკა ზერეკის სკოლა, რომელიც იყო აბსოლუტურად ციხეში დადგმული პოლიტიკური გასაგები. თქვენ ბევრჯერ აქვს მოყოლი. მოდით გლდანის სიტუაციას დაუბრუნდით. კი ბატონო. და კონკრეტულად ლაბისთან დაკავშირებულ თემას. მე ვიტყვი ზალომის კვლევების თემას რა ხან შეეხო ბატონო ვახტანგ. ეს მნიშვნელოვანი თემა სხვაშორის გაცილებით. ამ 9 წელს განმავლობაში 800 ადამიანი დაახლოებით გვდარი საჯელახსულების სისტემაში. წელიწადში დაახლოებით 11-12 ადგილზე 11-12-ში 140-142 ადამიანი იღუპებოდა საპრობლემებში. როგორც მაშინდელი მინისტრის კალმახელიძის განცხადებით და ჩანს თურმე ადამიანები სიბერის გამო მოკვდებოდნენ და სხვა არაფრის გამო. ეს სიბერე იყო დაახლოებით ასაკი იყო 25-დან 40 წლამდე, რომლებიც ასალმოდნენ სიცოცხლეს. ამ 800 ადამიანიდან თავმა შემიძლია თქვა და სწორედ ეს არის კოაბიტაციის სამხელოსფლების ხომ იაშილო პოლიტიკური განცხადება გამომივიდეს, მაგრამ ეს არის სამხელოსფლების კოაბიტაციის შედეგი. ამ 800 ადამიანიდან ძალადობრივი სიკვდილით არის მესამედი დაახლოებით გარდაცვლილი. აი ამ მესამედის ფაქტობრივად ყველა თეთრადზეა. Da, tu când simți un gadar, citru, tu când fizicul ăsta sulie, via șorțul ăsta, roca, ne-i pe spada mine, ne-i smagram, tu când gauzeli, timp stres, da, imas. Ah, mai tu mai gada gacina, te-s. Ai am gadamiene, visi am o vitru, elementar, mas la gulis că ultimii, da, au nici nu am avut hoia, ți-ai nadel, să ce la fulus ministru, gadmuie sa, ce-ai organizat, ți-ai lovit mi-o marte. Rogorșe ele bademene și evide sa probile și sulia geansa vida, iert cu ira și mă stai în martos, agața tot doar cu druba, da, va de bada, sa iert tot Da, uite. Am cuvânt. Mă mindă că de tot cum e vitul ăsta cu șeile, ba, ce mi camera e cu. De corpuși, pirul sartulze, de asi. Aromul ți curebda. Pirda piru curebda rezbalnița. Sta teli gamis gamolobași, tu postele magrolo, 9 tus gamolobași, sana cumdan și eu, ერთი ღამე არ ბძინები. Da, ყოველ ღამე უყურებდი, როგორ მოდიოდა კატაპალკა, და დღეში 2-3 მიწოლებული მიყავდა. Მე არ ვიცი ეს შეიძლება მეჩვენებოდა და გუშინ ვიღაცამ თქვა რომ ეს მართლა კატასტროფა იყო, იმიტომ რომ ვიღაც ეთერში ო ამას რო უყურებ ყოველ დღე რა ფსიქიკა უნდა შეგინარჩუნდეს და რა სიჯანსაღე უნდა კონდეს გონებაში და დღემდე აი ამ ხალხმა ვინც დღეს ჭუას გვასწავლის და რაღაც მორალს გვიკითხავს ტელევიზიის ცისფერი ეკრანებიდან ამ ხალხმა ფსიქოლოგიური სტრესი მიაყენა ქართველებს უზარმაზარი თავისი არსებობით ჯერ 10 წლის განმავლობაში და ეხლა აყენებს ამ კადრების გავრცელებით რომელიც მათ გაურცელა კალამოისკი უკრაინიდან იმიტომ რომ ის ებძვის იქ ადგილობრივ ამ ქართულ დესანტს რომელიც უნდა რომ გაანთავისუფლოს უკრაინა და საკუთარი ინტერესები აქვს ამის გამო საქართველოს მოსახლეობა გადის უზარმაზარ ფსიქიურ სტრესს და გუშინ მე დარწმუნებული ვარ ამ გადაცემების პერიოდში აღა მე პირადად ჩემ მეუღლე ცუდად გახდა, ხალხი ცუდად გახდა, ბერმა სასტრაფოში იყო რეკვები, რომ აი ეს ყველაფერი ვისაც ეს გავლილი აქვს ეს ჯოჯოხეთი რაც ნაციონალურ მოძრაობამ გაგვატარა,
ჯერმე პირადად დევნა გამატარა, მე დამიჭირა, ჩემი ძმა დაიჭირა, ჩემი შვილი დაიჭირა, დევნაში ვიყავი, რა ვიცი, წაგვართვა თუ რამე ქონდა, თუ რამე გვებადა საერთოდ, ხო? აი, რაღაცა ნივთიერი, ხო? ჩემი ოჯახი იძულებული იყო, რომ ეს ყველაფერი გაეტანა და ლომბარდში ჩაებარებინა კაპიკებად, რომ შიმშილით არ მომკვდარიყო. Და ამ პერიოდში აი ეს ნაძირლები ამ ნაძარცვი ქონებით ცოცხლობდნენ და დღესაც ახლა უცხოეთში რო არიან გაქცეული თქვენ თუ გონიათ რამე პრობლემა აქვს როგორც მე მგონდა პრობლემა როცა იზოლებულად ვიყავი ქვეყნიდან გადევნილი ძალიან შემსთან ხართ ძალიან კარგად ცხოვრობენ და მშვენიერ კურორტებზე ატარებენ თელის თავის ცხოვრებას იმიტომ რომ იყაჩაღეს თავის დროზე და საქართველოს დააყაჩაღეს და დღესდღეობით აი ეს პროცესი მიმდინარეობს სამწუხაროდ რომელსაც სამწუხაროდ ხელისუფლება ვერ უპირისპირებს იმ წყობრ საინფორმაციო პროპაგანდას, რომელიც საჭიროა. Ეს არც არის გასაკვირი, 9 წელს მანდილისე გამოიწაფენ პროპაგანდაში და გამოიწაფენ ამ დემაგოგიაში, რომ ძალიან ძნელია და უპირისპირეს ისრუის მანქანას უცბად რაღაც 3 წელიც არ არის, ხო გასული 9 წელს მანდილისე ერთად შეკრული კომპრო დაკომპრომეტირებული რაღაც. ვისაც შეგვილია, ისინი მიგუშვანი, როცა და ვაჭვენებთ როგორ შეგვილია მათი კონტრშეტევით იღონისება განხორციელება. მე მიკვირს რა, რომ ნაციონალურ მოძრაობას ყოფილის იმისი თავხედე რომ შეტევაზე გადმოვიდეს. წარმოიდგენიათ? მაშინ როცა ოცნება არის დაცვის პოზიციაში და მოსახლეობა არის დაცვის პოზიციაში. ბატონო გიგებს ბატონო. ჯო გამოაქვეყნეს კადრები, რომელიც მათი წევრები არიან, რომლებიც ხალხსა ოპატიურებენ და ისე დახატეს სიტუაცია. რო გეგონება ეს ლადო ბედუკაძის გაკეთებული ყოფილა და იმ ხალხის არავისი არ ლადო ბედუკაძის თუ ის ლადო ბედუკაძე ვენ იყო მათი სისტემის წევრი არისო რატო უტრიალებენ ამ ყველაფერს ქვეყნის ხელისუფლებას როგორ ბედავენ უბრალოდ აი ეს არის გასაკვირი ხოთ შორის გიორგი ტუღუშის გამოსვლა მომეწონა გუშინ რომელმაც პირდაპირ დაადო ხელი და უთხრა რომ ეს ყველაფერი ჩვენ ვიცოდით გაფთხილებდით ეს იყო თქვენი დანაშაულიო, მე მართლა გამიკვირდა და ეხა გიორგი ტუღუშმაც პრინციპში როლი ითამაშა ჩემს გადაყვანაში ზონაში, თორემ მე ზონაში ცოცხალი თავით არ გადავყავდი. არ უნდა ათასნაირი ზღაპრებს ყვებოდნენ იქ ზონაში რომ გადავიდეს იქ რაღაცა პროვოკაციას მოუწყობენ და მაგრამ უბედურება ის იყო, მეც მკითხულობდი იმ წლებში 11-12 წლებში სახალხო დამცველის ანგარიშებს. მართლა მწყობრად ქონდა ინიციალებით რა ეს არ არის ის რა ქვია. იფარებოდა გვარე, მაგრამ წყობრად ქონდა ჩამოყალი ყველა დაწესებულებაში რა ხდებოდა. სანამ ეს კადრები არის ხილა საზოგადოება. იწერებოდა სხვადასხვა გაზეთებში, მათ შორის ასავალ და სავაშის ბლოგში. ეტყვენ, მაგრამ ეხლა გუშინ ტუღუში ყავდათ მიყვანილი როგორც მათი მომხრე, მაგრამ ტუღუშმა პირდაპირ უთხრა რაც სათქმელი ქონდა და ესეც დასაფასებელია როცა ადამიანი პრინციპულ პოზიციას ავლენს. და მე მიყურს საერთოდ აი ოცნება რატო არაყენებს საკეთს. ხათუნა კალმახელიძის პასუხის გებლობის და მთელი იმ ადამიანების პასუხისგებლობის, ვინც ამ ყველაფერზე იყო პასუხისგებელი. რატო არიან ისინი ეს კრიტიკალ ტრედებივით? პირიქით მე მინდა ხო გავანდო ხელისუფლებაში ის ჯალათები და მართლაც პოლიტიკური ასე ვთქვათ კოლობების ორგანიზატორები. ეს ადამიანები დღეს დაცნობრებული არიან სუბიექტები. მე ადამიანს ვერ უწოდებ, სუბიექტებს გეუბნებით. რომელიც იგივე გზობ ჯარშობის, რომელიც პოლიტიკური ის ყო დანაშაურის, პოლიტიკური ის ყო რა ქვია მუხლი იყო. მე შემდეგ გითხარი იგივე ვალერი ზუბაძე, ოთა როჯონიკიძე, რატო დათაშვილი. მოიგიხთ სად არიან ეს ჯალათები, ეს არაკაცები რა, რომლებიც არამარტო მაესაიას წინააღმდეგ, არამედ მთელი ესე იგი მთელი საქართველოს შეერაღებული ძალების დანგრევაში მათ დიდი წვლილი მიუძღვით. თუმცა იგივე ბაგურ კიღურაძის და სხვა ადამიანების ასე ვქოთ იმაში, ასე ვქოთ ბედის დანგრევაში ეს ადამიანი სად არის მოიკითხეთ. სატო არიან ესე იგი, მითუმეტეს ეს ადამიანი ვალერი ზუმბაძე ასე ვქოთ გამოვლენილია სხვადასხვა როგორც ისლამის ტერორისტებთან კავშირში. არის ეგეთი ამერიკულ მაემან დადოს ეს ამასაც გამოცემამ, რომელიც ყოფილი სპეცსამსახურების ასე ვქოთ თანამშრომლების ისა რა ქვია ასოციაცია, მე პირდაპირ დაადო რომ ვაი ეს ვალერი ასე ვქოთ ზუმბაძე თურმე ას გადაეხმა და იყო კავშირში გარკვეულწილად იმ ზონთან და იმათან რა ქვია ეს მარტო ეს ფაქტიურად მოიკვლია ხო და დანარჩენი შესაბამისად ხო რა დანარჩენს აკე მისი ენერგი რომელიც რუსთამ ორმა გაუშო პროპაგანდის დოკუმენტური ფილმი აი ეს რომელიც იყო აბსოლუტურად სრული იდეოლოგიზირებული და დიდი სატყუარა ხო იმ ფილმში არის ორჯონიკიძე და ზუმბაძე რომლებიც გამოდიან და აი ამ სიცრუეში პირდაპირ ღიღობდა მონაწილეობას. ესეთი ფირები ხო არის ყოველ ერთეული. პირდაპირ წამებაში იყურში ღებდა მონაწილეობას ორჯონიკიძე, ზუმბაძე და დათაშვილი. ესეთი ფირები ხომ არის ყოველ ერთეული და ვინ იყო იმ დროს პროკურორი? ეს კი არ შევახსენებ, რომ ზუმბაძის სიტყვებია. მე არ ვამბობ, რომ ესე იგი ის რა ქვია,
მე ეს იყო თუ არა ზუმბაძე შეგვიგებია რომ მისი სიტყვებია ორჯონიკი მე მახსოვს კარგად რომ გამიყვანეს ერთი ღამის ლაკის პერიოდში თორსა მე რა თქმა უნდა ხელები უკან ქონა და შესაბამისად ისე ვიყავი დამუშავებული შესაბამისად იმიტომ რომ ჩემს მეგობარს ლევან გერაძის ბედი იდგა რომ და ეჭირა და კიდე მისი ჩემ მეგობრების გამოვიდა და პირდაპირ თქვა რომ ჩვენ ახლა გამოიყვანეთო უშოთა უტეში ისე უცემეთო იმდენი ურთხითო აი ეს ერთმანეთს ეუნა გახარებულები რა აი მოკითხოს იგი კვესიტაძემ და ვინ იყო იმ დროს ბატონო როგორც ისინაბონ ეხლა რა აქვს დაუშვათო ვინ იყო იმ დროს პროკურორი იყო თუ არა მათი ტელევიზიის დიშეფი ხო ბუნებრივია და დღეს გეხმობთ აი მოიკითხონ ეს ამბავი და რატო არის დღეს რატო აბარებენ ან ჯალათებს ხელს და რატო არიან დღეს მაღალ თამდეობაზე ეს გასა ანუ მეხუთე კოლონა იგივე რომელიც ეხლა ჩვენ შორსაგუყანს ამ თემებს თქვენ ძალიან ბევრი გისაუბრიათ მოდით ეხლა ვისაუბროთ თვითონ დანის რეჟიმს როგორ ხდებოდა დანის რეჟიმის შექმნა და ამაზე კარგი ასე თქვა კი ცოცხალი წყარო როგორც ბატონ ვლადიმირია ხო ჩვენს დავამატოთ ჩვენი ასე თქვა ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე რაც გავიარეთ დანის შექმნა კიდე ბატონო ხას მეგორი წამენცი წიანი ინცად მინდა წამოაყენო მინდა რომ თქვენ სამას დამიჭერთ ხა ბატონო და ყველა ის ადამიანი რომელიც გამოიერეს ეს დანის შექმნა მე ადრე ეხლა გავაჟღერეს ინიციატივა არა როგორ ჩანს თქვენ ხელ ნებისმიერ საზოგადოება რაღაცა მე მგონი რომ ალბათ მე რო დაწესებული უნდა გავუკეთოთ და უნდა აუცილებლად იქ მოხდეს მუზეუმი ადამიანს წარმოჩენ დანიშნულ მუზეუმი უნდა შეიქმნას ძალიან საინტერესო სადაც აი იქ კადრები რომლებიც წამოვიდეს კადრები აი იქ როგორც მაიდანეკის სალასპილსის და დაუშვათ ზააბლუკენის საკუთარ ბანაკებში არის აი ესე ჩავლენ იქ არის სპეციალური ფოტო ისა რა ქვია სტუდია ანუ კინოსტუდია სადაც ჩადიან და ნუ აუჩერებენ კადრებს რომლებიც აი ამ იმანში გაკეთებული მითუმეტეს რომ დანის მეორე გაგადებული წავალი აბსოლუტურად ამიტომ მე მგონი ვაკენებ რომ მეორე დან გადაკეთეს მუზეუმად ანუ იმ მუზეუმად დანის გადაკეთება ალბათ არ გამოვიდა არა ნუ რა რამე შეიძლება გადაკეთება არა ხო არა ხო პრინციპი ტურისტებიც კი მოიზიდონ ამის აბსოლუტურად ნახოთ მოკლედ გიპასუხებთ 2006 წელს როდესაც ერთ პიროვნულად გადააბარა პრეზიდენტმა სააკაშვილმა მთელი ძალაუფლება უბრალოდ ემართა ეს სისტემა თავისი შეხედულების ნებისმიერი ძალით თვითონაც მრავლობითი აღიარებით ჩვენებები დევს ინტერნეტ სივრცეში იგივე სააკაშვილის როგორ ამყარებდნენ წელს რიქს ადრე გურდები და შემდეგ იგივე მეთოდებით მათ დაიწყეს დამყარება და ეს არ ეხებოდა უკვე საზოგადოებას იგივე სხვა პარლამენტარების იგივე თუნდაც მერაბიშვილის აღიარებით ჩვენებას არის იცოდნენ რაც ხდებოდა სისტემაში მაგრამ რეაგირებას არ ახდენდნენ ну სხვა თემა ანუ 2006 წელს როდესაც გადააბარეს ერთ ადამიანს იქ დაიწყო მართალი ბზანა მაშინ სააკაშვილმა იგივე მეთოდებით დამყარება წესრიგის ბრჭყალებში ანუ წესრიგის როგორ იქ დასკვნავ ახსენეთ ზეგან სახალხო გამოცდილის იქ არის ერთი მონაკვეთი როდესაც ექსპერტები გაოცებას ვერ მალავდნენ მეორე საპყრობილეში სხვა საპყრობილეში შესვლით როგორ სიჩუმე შეიძლება იყოს 4000 კაციან საპყრობილეში ეს წარმოუდგენელი ფაქტია ბუზის გაფრენის ხმა ისმოდა საერთოდ 10 საათ შემდეგ ზილის გამოცხადების შემდეგ იქ ელემენტარული კარების გაღებას კი საპირფაშოსი რაღაც შეიძლება დარჯა გამოეწვია და მე თავსი კავებდნენ თქვა ღამე საპირფაშოსში შესულიყვნენ ანუ დაიწყეს რა კომუნისტური მეთოდები, აგერ ამერიკული მეთოდები, ერთად შეაერთეს რაღაც, რაღაც რაჭუნა რაღაც შეახვიეს და გამოიყანეს. იგივე რას ხდებოდა აბუ გრეიპში და ხდებოდა იგივე მეთოდები გადმონერგეს. შემდეგ ეს მეთოდები ციხიდან გადაიტანეს გარეთ. 26 მაისის თუ გახსოვთ გარეთ სპეცნაზი, იგივე საჯი ისე იყო საჯარო სპეცნაზი, რომელსაც აი ეს თეთრი ხელბურგილები დაადეს თუ დააწვინეს. ზუსტად იგივე მეთოდებით გაუსწორდნენ გარეთ ქუჩაში ადამიანებს. შემდეგ უფრო დიდ მასშტაბებში რო დასრულდათ, ალბათ შეიძლება მართლა მთელი საქართველოს ციხე იქნებოდა და გახდებოდა კიდევ. ხარშურის ინტერნეტი გაუსწორდა, შერეგულ ხალხი შეეჭრა და გამოიტანეს ცეფი, ისე რა ვიცი, ბურთელები და რამის კიდე რა ცეცხლე გაუხსნეს კიდე ის მე მგონი სროლის ხმებს ისმის თუ აღვდები. ანუ რა იყო, ადამიანის რაღაც ცდებს ატარებდნენ ადამიანს ფაქტობრივად, რა სადამდე დაეცემოდა ადამიანის ნებისყოფას. ამ შეიძლება დაცემული იყო ადამიანის ფსიქიკა, სადღაც სადამდე სადგადიოდა ადამიანის ზღვარი განადგურების, რას გაუძლებდა. აი ესეთი რაღაც ექსპერიმენტების ჩემი აზრია, სა თქმა უნდა, დარდებოდა ადამიანებზე. არა თქვენას ბატონო, მე გეტყვით, რომ ეს ყველაფერი მიხა გადმოიღო პინოშეტის სისტემიდან. ეს ზუსტად შემიგეკითხათ. იგივე ჩაჟახსოვის დეპარტამენტში ქონდა. ოღონდ საცხო იგივე სისტემა. არა, ბატონო, პინოშეტიდან იყო. იგივე ეს გავხალკეტების და ცოცხების გაუპატერობა გადმოცანა ფსიქოლოგიური სისტემიდან. დამუშავება. უბრალოდ ნულოვანი ტოლერანტობა, მე მოიკვლია. პინოშეტმა თავისი რეჟიმი დაიწყო ნულოვანი ტოლერანტ გამოცხადებით. 1974 წელს გამოვიდა მისი ბძანება საიდუმლო ნულოვანი ტოლერანტობის გამოცხადებით. აი იქიდან დაიწყო პინოშეტის რეჟიმის სისასტიკეები.
და მიხეილ სააკაშვილი გადმოიყო სწორედ მისი ერთ-ერთი ჩეტომა ბევრი ეკლდა სააკაშვილს უნიჭო დიქტატორი და ხო ახლა ის ნიჭიერი იყო და ეს იყო უნიჭო ბუნებრივი ეს იყო გამაცხოვრება ნიშანი რომ დანარჩენი სისტემა იყო აბსოლუტურად იდენტური აი იქნა გადმოგებული რა ოდიშტორია შეგეძლო კარგი გააგრძელეთ თუ შეიძლება და შემდეგ თლიან აი ამ მე ნამდვილად აი შიგინდა ხედავდი ამ სისტემას და ვიცოდი რომ ეს დაძაბულობა დიდხანს არ გაგრძელდებოდა ასე განწყდარი იყო ის არ შეიძლება ადამიანი მუდმივ მონობაში მუდმივ სტრესში შიში ამყოფო და მუდმივად რაღაც აი რამ გადაგაწყვეტინათ ამ ნაბიჯის გადადგმა აი ყოველთვის არავინ არ გისვამთ ხოლმე ამ კითხვას და მინდა რომ აი ეს კითხვა დაგისვათ იმიტომ რომ თქვენ იყავით შიგნით ხედავდით აი ამდენ უბედურებას და ყველაფერს და მე რომ მოვედი პირდაპირ მეთქეთ აქ რა მოგიყვანაო და აი თქვენ ამ გადაგაწყვეტინათ აი ამ ნაბიჯის გადადგმა თქვენ ღოიცოდით რომ ეს იყო ფაქტიურად შეიძლება თქოს ბეწვის ხიძზე გავლა და შეიძლება ერთს გახსულიყავით ამ ბეწვის ხიძზე თქვენ ოჯახსაც რა დაემართებოდა ესეც ძალიან კარგად იცოდით და ყველაფერი იცოდით და არანაირი ეხლა წაფრებს ხოდენ თვითონ ფული აიღებ თამაში და რაღაცა ეს არის ყველაფერი წაფრები ზურპოსტელება ყურებლებო სპეციალურად არის შექმნილი ეს ყველაფერი და თქვენ რამ გადაგგვევინათ ეს ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას როგორ გითხრათ აი შახიდური ნაბიჯი თქვენ შახიდივით თავი შეცირეთ საქართველოს დამოუკიდებლობას და დაანგრიეთ რეჟიმი რეჟიმი დაანგრიეთ თქვენ და თქვენმა თანამოაზრე ალბათ ძნელია უყო რომ აი ციკს გამოუშვებ დღე-დღეზე და დასა დეტალოდ იქნება აღწერილი მთელი ეს პერიპეტიები რაც ხდებოდა კნანისფერო საპყრობილეში და მთლიანს კადრების გავრცელების პროცესი და ალბათ რკინავერ უძლებს გაცხელებას მე რეგაციებას დამუშავების პროცესს ადამიანის ფსიქიკა იმდენად სუსტი არ კინას შედარებით ხო როგორ შეიძლება ადამიანი უყურებდე აი როგორ ჩაულებები რიგითი მაყურებელი იყოს, ხო იქ მიდიოდი, უყურებდი, ამერ სახში მოდიოდი, მერე მიდიოდი. როგორ შეიძლება ეს ადამიანი ეს მერე ძალკე პედაგოგურ მოღვაწეობას ვეწეოდი, ლექციებს კითხულობდი უნივერსიტეტში. აი ეს სამ ადგილას იქ სტუდენტს ვატყუებდი, ხო ფაქტობრივად ვატყუებდი თვალებში ნაცარს ვაყრიდი. როგორ შეიძლება ამ სისტემაში ელემენტად არ შეიძლება და იქ ვიდას როგორ ეტყვის იმართლეს სტუდენტს, ხო? მე გამეკურდა კიდევაც რომ გნახე და მითხარი რომ მე мама ოს შვილი ვარ და შენი მეგობარია ლევან ჩაჩუა და გამეკურდა კიდევაც მეთქე ამ კაცს ამ ჯოჯოხეთში რა უნდა მეთქი რა სიმართლე გითხრა ცოტა ვერ აღვქვი რაღაცა არაადეკვატური იყო ეს ყველაფერი შენი იყო პოდიუმზე გითხრათ იმდენად შიგინონ უყურებდი ამ იმდენად სუსტები ჩანდნენ შიგინიდან აი როგორც ორგანიზმს უყურო შიგინიდან რაღაც კიბოთი დაავადებული რაღაც ცუდი დაავადებით რაღაც დაავადებულ ორგანიზმს ავტოფობით. იმენას სუსტები იყვნენ რომ იქ არ შეიძლებოდა მათი გარედან ჩანდნენ უძლებელები და გარედან ჩანდნენ ნიჭიერები ჩვენ დღეს რომ გამოდიან ყველა თემაზე ყველაფერი იციან დემაგოგობენ თვალებში ნაცარს აყალიან საზოგადოებას და მუნდათ რომ აქეთ შემოუტრია ამას ყველაფერი საზოგადოებას თქოს არაფერი არ ხდებოდა იქ ეს ციხეებში არაფერი არ ხდებოდა თქვენ მოგელანდათ მოგეჩვენათ ეს პროცესების ის კასრებშიც ის ყველაფერი ამ ხელისუფლების ჩადებულია და გადაღებულია და მე მეშინი ესეთი კადრები არ გავრცელდეს სერიოზულად ვამბობ. რაღაც ინფორმაცია მაქვს, რაღაც საშნელება შეიძლება იყოს. შეიძლება არ უნდა ვამბობდე, მაგრამ მეშინი ეს რამე არ გავრცელდეს კადრები, რომელიც საზოგადოებას მართლა ამათ წინააღმდეგ განაწყობს. მართლა დაიფაროს ის კადრები, რაღაც ინფორმაცია მაქვს საზოგადოებამ მიხილოს. და ძალიან მძიმე პერიოდის გავლა გვიწევს ვირფასო ტელემოყურებლებო, მეკპირდებით რომ ჩვენ შევეცდებით ყველა პატიმარი რომელიც მეტრაკლებად ინფორმირებული იყო იმ პროცესების შესახებ და თვალისთვალით ხედავდა და გაიარა მის ზურგზე ამ ყველაფერმა შევეცდებით რომ მოვიწვიოთ ეთერში და მათი პირუტრული აზრი გაგაცნოთ სამწუხაროდ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა ბატონ ვლადიმერ ბატონ ვახტანგ დიდი მადლობა იმისთვის რომ ჩვენთან იყავით და რაღაც რეზუმესავით თუ არ გაუკეთებდით ბატონ ვლადიმერ ჯერ თქვენ და მერე ბატონ ვახტანგ მაგითაც ჩემთვის მართლა უზნეობა დღეს იგივეს ვიტყვი მართლა უზნეობა დღეს იმავე დანაშაულში აბრალებდე ხელისუფლებას და შენ ჩადიოდი შენ შენაწამებდი შენ კლავდი შენ აუპატიურებდი და ახალი ხელისუფლების სახეთ მემაცხადებს ნუ ეს იმდენად მე ეხლაც ვაღიარებ მე ვიყავ იმ სისტემის ნაწილი მე ვიყავ იმ მოსამართლებთან იმ პროკურორებთან მე იმ თანამდებობას ის სხვა მქონდა მაგრამ იმ პოლიციელებთან რომლებიც ის რომელს ვერ ბედავდნენ ხმა მოიღო და წასულიყვნენ სისტემზე მე ახლა არ ვიყურებ ძალიან რაღაც დიდი გმირ რაღაც აქცია ჩავ მე ჩავიდინე ის რაც
ჩემს ადგილას ნებისმიერ ნორმალური ადამიანი რასაც გააკეთებინაო. მაგრამ აი ეს გაუბედაობის შიშია, შეიძლება ეს რაღაც უძლეველობის რაღაც იმიჯი შექმნი, რაც გარედან ჩანს, თქოს ესეთი არ არიან ძლი, არ არიან მაგრები და ვერაფერს ვერ მოგზავნე საზოგადოებას. აი ეს უნდა გაითავისო საზოგადოებამ, რომ ისინი არარაობები არიან, არ არსებობს ნაცნობზეობა დაბრუნდეს. აი რომ დაგეხმაროთ თუ არა ამ ნაბიჯის გადადგმაში შენი ქრისტიანული კი რა თქმა უნდა, კი რა თქმა უნდა, აღსარებები და ქრისტიანული ცხოვრების ბატონლევანი ახსენეთ ჩაჩუა ისინ ერთად მედიოდნენ ეს კავკასიის ინციდენტზე, რასაც დააკავეს კავკასიის სტუდიაში 8-9 იყვნენ ერთად, ხო 8-ი ხო. აი ყოველდღიურად ჩამოდიოდნენ, ხა ერთად შეშובה შეიძლებაოდა ერთ საქმეში გამავალებ ჯარდებულების, ბრალდებულების იმ პერიოდში ერთ საქანში შემყავდა, იმიტომ რომ მეტი გალობა მომესმინა. იმდანაც ლამაზად და რაღაც სუშჩანტომად გალობდნენ, რა ის დილის ჩუმაში, ხო მთელ ციხეში ისმოდა მათი გალობის ხმა, შეიძლება გაიხსენონ კიდევაც. 8-ე რო დაიწყებდა გალობას, წარმოუდგენელი. აი ეს მამაო შემიძლია მაგალითად ერთ-ერთი მამა ხა არ ვიტყვი მის დასახელებ ნებართვის გარეშე დავასახელო რომელიც ციხეში დადიოდა ჩავიყვანე გარანტიში და ვაკურთხებინე მთლიანი გარანტინი ერთხელ ნუ ეს იყო წარმოუდგენელი დირექტორი მოვიდა გაგიშდა საერთოდ დიუყურებდა იმ პროცესს თელი დეპარტამენტი ნუ კამერა დეპარტამენტში დამონადდე მიდის ქსელი სამინისტროდაც ფაქტობრივად ეხლა მაკურთხევალაც დაანგრია ეს შეიძლება კი არა დაანგრია ზუსტად ის რეჟიმი რაც ეს ფორტების წარმოუდგენელი სცენა იყო მე მიყვებოდი ხელში მეჭი და თასი მოვაკურთხევდა იმ პროცესი იყო მუშა პროცესი მართლა ყარები წამსვლელი იყო იმ დღეს ოღონდ ეს პროცესი აქტიი განხორციელებული იყო კურთხევის ერთმა შეგიძლია ბატონო ახთან რა ვიცი რა უნდა თქვა რა უნდა თქვა იმაზე მეტი რაც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ ხო ჩვენ ამაზე თვით ყოველთა იმისი მეათედის მეათედი სამწუხაროდ მითხრა ეს ჩვენ ყველამ გამოვერიცეთ იმ ძიმე მდგომარეობას იმ ძიმე სიტუაცია რომელიც რა ვიცი არ შეშურდება არც ერთ ნებისმიერ დაუშვათ იგივე პატიმარს თუნდაც იგივე სულა ჩვენ წელი ყოფილიყოს თუნდაც ყოფილიყოს პოლ პოტის ჯურგმულები და პინოჩეტის ასე ყველა ჯურგმულები რომ არანაკლები იყოს სწორედ ეს სისტემა მარტო ის რომ დაუშვათ სიტყვა ეს ვქოთ კიდე არსებობდა აი ამ ჯოჯოხეთ ჯოჯოხეთი ეს სალკე საუბარი კარცერი აი каранტინი ჩვენ გამოიარეთ ბატონ მახას და ვიცი აი კარცერი იყო ყველაზე ეს ვქოთ აი საშინაზე უსაშინეს რა ეს სალკე საუბრის თემაა ნუ ადამიანური ის ხელი ჩამორთმევა თვალებში ხედა ხო აი სად კარცერი იყო სად ადამიანებს უკვე პირდაპირ კლაუდნენ ამის უშუალოდ მოუწრე მეითონაც ავარ და მეითონაც ასე ვქოთ რამდენი ფაქტი შემრევს აი ადამიანები ფაქტურად გაიყვანეს მოკლულები და არ დამარტო რა იქ პირობები როგორი იყო ამ კარცერში ეს ცალკე საუბრის თემა ამას ენასაც ვერ შეიძლება იმას და რა გამოწარა კიდე ნაცნობზეობა დამოვიწყდა მეთქმა სწორედ ჩემო თანამშრომლობა ბატონ გოგასთან ხაინ დროს უცებ დოკუმენტალური მტკიცებულება იქნება მთელი ამ წამების ისტორიებს ეს იქნება რაღაც არ იქნება პირდაპირ მნიშვნელობით რაღაც ერთი სცენა მაგრამ იქნება პირდაპირ მტკიცებულება ამათი დანაშაულს იქნება ნიურნბერგის პროცესია წინა სააკაშვილის რეჟიმის ხელისუფლების და მე მგონია ეს აღიზია. მგონია ბატონ გოგას ეს პროექტი საბოლოოდ დაასამარებს აი ამ რეჟიმს. ბატონ გოგას ფილმი ჩვენ აღზე ხშირად გადის ხოლმე დემოკრატიის შუქურა თქვენ ალბათ ჯერჯერ მინახიათ მისი ფილმი. მე ძვირფას ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ფაშისტური გერმანიაც კი არ ფიქრობდა იმაზე, რომ გაეუპატიურებინა მამაკაცი. და ესეთი შეურაცხყოფა მიიღენებინა. ამ რეჟიმმა ესეც კი მოიფიქრა და ესეც კი გააკეთა. თუმცა ფაშისტური გერმანია გაზის კამერებში ამწოდებდა ადამიანებს და კლავ. მაგრამ კაცმა არ იცის რა უფრო დიდი დანაშაულია გაზის კამერებში რო ადამიანი შედევნო თუ აი ეს აღვირახსნელი ქმედება ჩაიდინო ადამიანს. ეს არავინ არ იცის. და მე მადლობა მინდა ღმერთს უთხრა იმისთვის რომ სამი წელი შესრულდა დღეს მე რომ გამთავისუფლდი ციხიდან და აი ეს ყველაფერი თითქოს სიმბოლურია გუში 27 ოქტომბერს იყო ჯორჯიან ტაიმსის დაბადების დღე 22 წელი შესრულდა მისი გამოსვლის დღიდან და 28-ში გამთავისუფლდი ციხიდან და ესეც ერთგვარი რაღაც სიმბოლოა რაღაც საქართველო ჯერ კიდევ გასაყარზე დგას გზის გასაყარზე დგას და ან გამოიმარჯვებს ქრისტიანული მორალი და ღირსება ან გამოიმარჯვებს უზნეობა და სადომაზო ხიზმი და საქართველოს ერო არჩევანი თქვენთვის მოგვიდია. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან იყავით. მადლობა, რომ ვალ შეხვედრამდე.